Ոցա ծիվի ամինդիա ձանրթուլի է, կարբուկի, ես ադգիլից գայի կնելո, անդախան երդի մետրի արխետոտ։ Թելի սոպելի թեզա ուպսի։ Paravanis tvaze ari 5 sopeli, romlebits arian etnikurat ara kartvelebi. Atas 1915 წელიდან სომხები უკვე მოვიდნენ აქ და ცხოვრობდნენ თევზის გულისთვის. თევზი იყო და თევზის გულისთვის დარჩებიან. Makopa yelami. Ziritatat ak kartuli bevrma aritsis, me kartuli Tbilisi vistsavle universitetchi, ikidan vitsi kartuli. Me var Levon Agayani, tskhovrob sopel Paravanshi, Paravanis tbis mebadure. Tevzao gaqinul Paravanze, sadgatsa 10-15 tseli. Tslebis tsin bidza chenma masstabla tevzaoba. Ak paravanis tbaze. Tevzaoba chentvis hobia, bevristvis es shemosablis tsqaroa. Zan rtuli sakmea. Ის გაყინვა იწყება ნოემბერის ბოლოდან და გრძელდება აპრილის ბოლომდე. თევზაობა ფარავანის ტბაზე აქვს თავისი საათი, იწყება 3 საათზე, მორჩება 8-9 საათამდე. Ეხლა ამ დროს ტბაში არის მარტო რიაბუშკა. ზოგადად არის კარასი, საზანი, ის კალმახი ცოტა, ძალიან ცოტა. ადრე იყო, ბევრი იყო ადრე. Და ეხლა არა. თევზაობენ. ბევრს თევზაობენ და მორჩა. Სამწუხაროდ მოსახლეობა არ ზრუნავს იმაზე, რომ სხვადასხვა სახეობის თევზი იყოს ტბაში. ამ ტექნიკით თევზაობა, რითიც ეხლა ჩვენ თევზაობა პირველად აქ ჩამოსახლებულმა სომხებმა დაიწყეს და ჩვენ ეხლა დღემდე ვაგრძელებთ ეგ საქმეს.